თქვენ მადლობა ამ მუსიკის ნორმალურად გაშვებისთვის. დღევანდელი ჩემი ლექსი კი იქნება ბავშვებისთვის. აქ იქნება სიყვარული, მეგობრობა, ნგრევა, ომი. მინდა ლექსად წაგიკითხოთ Walt Disney's მეფე ლომი. Regisseurs Rogeri ჰქვია. Ელერსია გვარად მგონი, არანჟირება ციმერი და მუსიკა ელტონ ჯონი. Rahan ბავშვებთან გვაქვს საქმე, ვეცდები ისე გავკაჩო ნაკლები უცენზურობა, მაშ დავიწყოთ, მიდი ბაჩო. Მე ასეთი საუნდტრეკი არ მსმენია არასდროს, რა მაგარი სიმღერა ოჩახ შეპიდარასტო. Უკაცრავად გამეპარა. აქ მაქვს კიდევ სხვა ვერსია. ყოჩახ შეტრაკის. ის იყოს უკეთესია. სიუჟეტის საფუძველი არც ნაკლები არც მეტია, ნაწილობრივ, მაგრამ მაინც ეს შექსპირის ჰამლეტია. მოკლედ, კლდოვან სავანაში პრინცი სიმბა იბადება და ამ ამბის მისალოცად ტყის ბომონდი ემზადება. პრინც რომ მაიმუნი ნათლავს, არ გეგონოთ ბრიყვი შტერი, აქაური შამანია ჩვენებურად ხევის ბერი. ბედი გინდა ცხოველების მეფის შვილად დაიბადო, საჩუქრებიც მოუტანეს, ზოგმა ალბათ ფულიც დადო. დაუჩოქეს ჯერ ზებრებმა და მერე სხვებმაც მიბაძეს, თაყვანისცეს ზუსტად ისე, როგორც მაშინ შევარდნაძეს. ამ დაჩოქების ამბავი აქ შემთხვევით იროდია. ეს მულტფილმი რომ შეიქმნა, ზუსტად ეგ პერიოდია. ჩვენთან შევარდნაძე იყო, სავანაში კი მუფასა, გურიაში რომ იტყვიან, არც ერთს არ დუფასდა. თითქოს ხომ ყველა მოგროვდა, მაგრამ ყველა აქ არ არის. არ მობრძანდა მოსალოცად უფლისწულის ბიძა სკარი. სკარს მემკვიდრის დაბადება ენიშნება ძალიან ავად და ერთ დღეს სავანის პრინცი ბიძას მიყავს მოსაკლავად. ის კი კუნტრუშით მიყვება. ნახე, რა მაღლავ ხტებიო. მალე გვირგვინს დავით გამდა, შენი მეფე გავხდებიო. იქ სადაც სიმბა დატოვა, გვირგვინზე კბილის მლესავი. იქვე ათიათასამდე ანტილოპა დგას. ეგრე ხო? აფთრებმა კი კბენაღრენით გაუხეთქეს ამ ადგილი. ვა, ახლა გადავაკვირდი, რას ნიშნავს გააფთრებული. მორბიან ანტილოპები, სიმბა ვერ მოსულა გონზე, ჯოგში მოხვდა როგორც ჩისკო ქუთაისის სტადიონზე. სკარი კი ვითომ განიცდის, დასა განგაშის ზარია, მუფასას შეატყობინა როგორი ნაბო. ლარა. მუფასა ჯოგში შევარდა, შვილი როგორ ყვარებია. ისე მიდის სკარის გეგმა, როგორც დაგიბარებია. სიმბა უნებლად გამოყავს, თავზე აქვს მხოლოდ კოპები, თვითონ კი ქვეშ გაიფენენ დუდუკა ანტილოპები. მერე სკარმა საბოლოოდ გულში ჩასცა მას ლახვარი, თათი რომ არ გაუწოდა, რა ყოფილა ეს ახვარი. აი, ისევ გამეპარა ერთი უცენზურო ფრაზა. ბოდიში რა, აჭრილი ვარ ბანკის ტიპმა გამაბრაზა. მეუბნება, 10%-ში სესხები გვაქვს მხოლოდ ლარში. მე ვუთხარი, შენი ლარი გაიკეთეთ უკანალში. მუფასა მეფის სიკვდილით.
მთელი დღეს თავზარი დაეცა, სკარი კი თავსი კატუნებს, რა კაცი წაგვექცა. მამამისის მკვლელობაში თვითონ სიმბას დაძდობრალი, აქედან გაიქეციო. ესეც განბი შეჭაჭკარა. სკარის თვალები არ მავიწყდება, როცა დაუგომ უფასას მახე. ზუსტად ეგეთი თვალები ქონდა იმ ბანკირს ბანკში დღეს მერომნად. Скарма арцвирмес азри икитха да арц референдумс арацада тависи тави асе пирдапир саванис мефед гамоацхада ис самефоши аравис уყვარს და მეთანხმები ცოტა ძნელია ამალაში ყავს სამი აფთარი ოღონდ ამ სამში ყველა გრძელია თუთი ყუში ზაზუ გახსოვთ კეთილი და მომღიმარი ეგ საკანში გამოკეტა გახდა პოლიტპატიმა პოლიტიკური ამბებით არ მოიწინონ ბავშვებმა მოდი სკარი აქ დავტოვოთ და ვნახოთ სიმბა რას შვება ტიმონი და პუმბა ზრდიან ნეტა რაბედი ეწევა მაგას ვჩივი კიდევ კარგი სიგარეც რომ არ ეწევა პუმბა ტახია კეთილი მართლა მაგარი ჩუვაკი, მებია ჩემს ყავს სოფელში ორი ეგეთი ბურვაკი. მეშინია რომ ბოლომდე არ გაუწყრეს სიმბას ღმერთი, ამ ღორს სტილები არ ხონდეს, ან HRTN-ერთი. აი ტიმონი რა არის რაჯიში, ან რა ცხოველი, მაგან მაშინვე კამათი გამოიწვია ცხოველი. თურმე მანგუსტის ერთ-ერთი ჯიში და სახეობა სხვა ნორმალური ვერ ნახეს რა არის რა სამივე აკუნა მატატას მღერის სიმბა იმ ორზე ცოტა ზანტია ტექსტი რას ნიშნავს ვერაფრით მივხვდი ოკულ დევტერის ვარიანტი ხორც აღარ ჭამს ნორჩი სიმბა მე რა რომ არის ლომი რაციონში შეიტანა მატლები და ანაკომი ერთ სიმღერაში იზრდება შეხედავ უკვე კაცია მალადე ძმაო საღოლ თქვენ დისნეის ანიმაცია ერთ დღეს კი სიმბას წყალობით პუმბას სიკვდილს გადარჩება მოკლედ ამან რაც მადლიქნა გაივლის და წინ დახვდება გეტყვით ბურვაკის სიცოცხლე ბეწვზე რის გამო ეკიდა თვითონ რომ ხოჭოს მისდევდა ძუ ლომი გამოეკიდა ახტა პუმბა დახტა პუმბა და ისე გარბის ვეღარ ვიცანი მერე კი ხეებში გაიჭედა აქეთ ფიცარი იქით ფიცარი ილობს გაძრეს, ვიღას ახსოვს, ან მატატა, ან აკუნა. წვალობს, მაგრამ არეტევა, ხეებში სქელი ტაკუნა. ეს ლომი უცხო არა, მაგრამ ვერ იცნობ ადვილად. ნალა, ასეთი მახსოვს, რამხელა გოგო გაზრდილა. სიმბას ბავშვობის მეგობარია, გატყუებთ მეგობარზე მეტია. მე ხუთე სტროფში მინდოდა მეთქვა და ელტონ ჯონთან არ ჩამეტი. და პუმბას რომ სიქა გაზრა, ანუ როცა დაიღალა, უცებ სიმბას ხმა მოესმა, როგორ ხარ შეჩემონალა. გოგო ვერ დამიკერია იბიცაზეც რომ ჩამაგდო. სიმბამ შუა გულჯუნგლებში ხედავთ რანაშა ააგდო. ხვდები დაწრულებით თხრობას ბევრი დრო რომ მოუნდება, პირდაპირ იქ გადახვდები სავანაში რომ ბრუნდება. სავანაელის ხელმწიფეს უკვე გაპარტახებული და გამოჩნდა სიმბას გუნდი, განალ მანგუსტ ტახებული. სულ არეულა ცხოვრება,
იმ ლამაზარემ არეში ბოროტმა სკარმა დაუშვა ზონდერაფტრების თარეში. სიმბა ბიძამის ბრძოლით გააგდებს, ასეთი არის თვითონ ცხოვრება, ყველა არ მიდის აი მკაცივით დაუჩოქესო გემახსოვრებად. რასაც დათეს მოიმკიო, აქეს ანდაზა ახდება, ბოროტის კარი მშიერი აფთრების ლუკმა გახდება. და რაც მტრობამ დაანგრია, ააშენა სიყვარულმა, პატარებსაც ეძინებად, მოაკითხა თვალებს რულმა. დავამთავრებ თორემ ვატყობ, რომ დიდებსაც ეძინებად, ბოლო კადრში გამოჩნდა, რომ ამათ შვილი ეძინებად. ჭირი და ქატო იქით იყოს და აქეთ დავტოვოთ ლხინი და ფქვილი, ბოლოს კი გეტყვით უფრო რაზე ვარ მე დღეს ასეთი ნერვებმოშლილი. ლომს დაუდგნენ გასაჭირში უცხო მანგუსტი და გოჭი. მე ბანკირმა გადამაგდო, ეგ დამპალი და ეგ. Продолжение следует...